საკმაოდ ასე ვთქვათ, რთულია ერთ მნიშვნელოვნად ამ ფრაზაზე და ამ გამონათქვამზე რაიმე თქმა. პირველ რიგში ეს არის ვერბალური კომუნიკაციის ფორმა, ჩვენ როგორც საუბრობდით, ხო? არსებობს კიდე სხვა ფორმები, არავერბალური, პარავერბალური. ამას როგორ ამბობს ადამიანი, მიმიღეთ ისეთი როგორიც ვარ, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ვინც ამას ამბობს, ის გარკვეულ ენერგიას დებს ამ გამონათქვამში. და რა თქმა უნდა, ადამიანს უნდა შეეძლო საკუთარი თავის დაცვა, იგივე იმ არას და კის ძალიან ტკიცეთ თქმა, თავისი პოზიციის დაცვა, თავის საზღვრების დაცვა. მაგრამ ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ჩვენ რამეს ვამბობთ და რამეს ვაკეთებთ, კონტაქტში შევდივართ სამყაროსთან და მეორე მხარეს არის ადამიანი, რომელიც ამას ისმენს. ეს ძალიან თანამედროვე ფსიქოლოგებმა, ტრენინგებმა, კოუჩებმა ყველა გამოიტანა სააშკარაოზე და ადამიანებთან მიიტანეს და მისაღწევი გახადეს ის, რომ იმისთვის, რომ შეცვალო სამყარო, უნდა შეცვალო შენი თავი და მიიღო სამყარო როგორიც არის და მოერგო ამ სამყაროს. მაგრამ ამ გამონათქვამში, ასე ვთქვათ, დამარხულია კიდე სხვა აზრიც. ეს არის ფაქტობრივად უაპელაციო განაცხადი, მე მომერგე. დიახ. და იმის გათვალისწინებით, თუ რა ფორმით და როგორ არის ეს ნათქვამი, შენ აკეთებ ესეთ რამს ადამიანი, ხო? მე ვამბობ თქვათ, მომერგე, მე როგორიც ვარ. ეს არის, რომ ჩემი ინტერესი უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე შენი. ანუ ეგოიზმის შემადგენელი, ხო? მე ვარ უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე შენ. შენ უნდა მომერგო მე, ხო, ეგოტიზმი. და საერთოდ, იმიტომ რომ შენ უნდა განახორციელო, ჩვენ ხავ შიფრავთ ერთ-ერთ ვარიანტს, ერთი რაკურსით უყურებთ, ხო, ამას. იმიტომ რომ შენ უნდა მომერგო, არა აქვს მნიშვნელობა, შენ გინდა მომერგო, არ გინდა მომერგო, მიმიღე მე ესეთი როგორიც ვარ. ეს ერთგვარი ნარცისიზმის წინა ადრე ხსენებული ამ ეგოტიზმის შემადგენელია. ნარცისიზმის გარეშე არანაირი წარმატება არ არსებობს. და ეს არის ჩვენი ყველა ამ ადამიანის შემადგენელი ერთგვარი, როგორ ვთქვათ, შემადგენელი ჩვენი პიროვნების და ფუნქციონირების ფორმის. ანუ თუ არ არის ნარცისიზმი, არ არის ტოლვა ჯობდე, ვთქვათ, სხვას, მიაღწიო რამეს და ყველა, ვთქვათ, ისეთი ადამიანები არიან ფაქტობრივად ნარცისისტული მიმართულება მათ აქვთ. მაგრამ როდის ხდება პრობლემა? პრობლემა ეს არის პატერნული ესეთი ქცევა, როდესაც შენ მოძრაობ ამ სამყაროში და მოითხოვ სამყაროსგან, რომ სამყარო მიგიღოს ისეთი, როგორიც ხარ. Ну, მოიაზრება აქ უკვე პრობლემა, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანი, რომ ჩვენ ვიაროთ და მიმიღე როგორიც ვარ, ანუ კონტაქტი და ურთიერთობები ძალიან ძნელი იქნება, ხო, სწორია? აი, ძალიან საინტერესო აქვს ეს ახსნილი რუბინს, როცა ის იძახს, რომ ნარცისი შეიგრძნობს თავის თავს როგორც სამყაროს. ნარცისი არის თვითონ სამყარო. მისთვის და დანარჩენი უკვე გაუფასურებული არასათანადო თანხლები კომპონენტებია. დიახ. ანუ ეს მომენტი არის, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ უკიდურეს ფორმაზე. Ну, ამას ჩვენ დღეს არ ვეხებით, ხო, დარღვევებს და პიროვნულ დარღვევებს. მაგრამ ეს კომპონენტი თავისი შემადგენელით ძალიან წინ წამოვიდა თანამედროვე ეპოქაში. და უკვე ისეთი მომენტები, როგორიც არის ეგოიზმი, ეგოტიზმი, ამაზე სუმიდის ლაპარაკი, ვთქვათ, საჭირო არ არის, საჭიროა, დამაზიანებელია, ეკოლოგიურია სხვათათვის თუ არა. საქმე ის არის, რომ ყველაფერი მივიდა იქამდე, რომ DSM-შიც კი მოხდა გადახედვა რაღაც შემადგენლების, ხო, სწორია? სამყარო, დასავლური სამყარო, მატერიალისტულ, კაპიტალისტური და ესეთი სამყარო გახდა ბევრად უფრო ნარცისისტული. და თვითონ კულტურა უფრო ნარცისისტური ჩამოყალიბდა. განსხვავებით, ვთქვათ, აღმოსავლური, ხო, ეს რაღაც უფრო ინტროსპექციაზე, გარემოსთან
მორგებაზე, გარემოსთან ჰარმონიაში ყოფნაზე. ეს კულტურა სულაც რომ გავიხსენოთ ფილმი ქალის სურნელი, ხო? რაზეა საუბარი, რომ წამოიწიოს რაღაც ფასეულობები, რომელიც ნარცისიზმისთვის მიუღებელია, გაუთვალისწინებელია. არანაირი ეთიკა, არანაირი სხვისი ღირსების დაცვა, არაფერი. მხოლოდ ჩენი ინტერესები და ამ სხვათა საშუალებით ჩენი თავის დამტკიცება. აი, და უფრო ესეთი მომენტია, როდესაც ადამიანი ძლიერია. როდესაც ადამიანი ისეთია, რომელიც მიღება სამყაროს უნდა მისი მიბაძვა უნდა გარემოს და ასე შემდეგ, ის ძირითადად ეს განცხადებას არ აკეთებს, მიმიღეთ ისეთი როგორიც ვარ. ეს უფრო თინეიჯერულ რაღაც ინფანტილურ ფორმას, როგორც არის ნარცისიზმის შემადგენელი, იმას უფრო მოგვაგონებს, ხო, სწორია?